ვაგრძელებ ფულუშო და ეს ჯეტია ხუთში და გადი, ფრანკლინი არა, ტურულა კიდე, გადი. აუ, ისა, უკაცრავად. გისმით რა ხდება ზედმეტი მოძრაობის გარეშე? ზედმეტი მოძრაობის გარეშე გეუბნებით, ეს პაციენტი აუცილებლად უნდა ავიყვანო რა ზევით. რასთან დაკავშირებით? ანუ ფსიქიკური პრობლემები აქვს და გადასაყვანია მეორე ბაზაზე. მეორე ბაზის შესახებ არაფერი არ ვიცით, რას ვლაპარაკობთ? აუ, ეხა მას რამე უნდა ვაჭამოთ,ო. რას ეძახის ეგა? პაციენტი მეორე ბაზაზე უნდა გადავიყვანოთო. გაატანეთ მერე. უკაცრავად? გაატანეთ უცხო პლანეტელზე ხო არა ლაპარაკი? არა? ბიჭო, ჩვეულებრივი ტიპი არის რა, ეგ გადასაყვანია მეორე ბაზაზე, ცუდად არის და ეს თუ მოგვიკვდა მერე ბოსები გაგიჟდებიან რა. ძალიან ნელა გამოიყვანე იცოდე, ძალიან ნელა და დაცვით იცოდე. კი, აუ, ბიგ ჯი სადა ხარ ჩემი და სიჯი ეხა უნდა გავიყვანოთ აქედან ნელა და ლესტერ საღოლ იმენა რომ სიჯის მისამართი მოგვეცი. გადით, მე არ გამოყვებით. ბიჭო, ფრანკლინი ვარ, გამოდი. ფრანკლინი არა ის, გადი მოცილდი აქედან, თორემ მოგიკითხებ, ბებია ეხა. ბიჭო, გამოდი დროზე გარეთ. გადით, მომცილდით აქედან, გადით თავი გამანებეთ. გაყევე ბიჭო, თორე მოგვიროზგი ისე. კარგით. გამოდი გარეთ. მოვდივარ. აუ, ეს მე არ გამომყვება რა. ხელი მოკიდე, ხელი და წყნარად გაყვება, წყნარად. მოდი ბიჭო, აქ მომკიდე ხელი. რა გინდათ, სად მიმართრევთ, გამანებეთ თავი, არ მომკლათ. წამოდი, ნიმუშები უნდა ავიღოთ შენგან. ფრთხილად იყავი, განსაკუთრებით საშია ეგა. ვიცი, რაც არის და აგარად და გავიწეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. სად მიყვავს პაციენტი? გაჟერდი. შემოწმებაზე მიყვავს, მე მეორე ლაბორატორიაში. მარტო? ხო, მარტო, აბა. არ მომკლათ, არ მომკლათ. წათრი. აი, წავედით, სიჯი ბიჭო, ფრანკლინი ვარ. გადი გამანებე თავი. აუ, ჩემი კაი, ამასთან ეხა ლაპარაკს აზრი არა აქვს. ჩაწერე რა ეს პაციენტი გამყავს. სად გაყავთ უკაცრავ? მეორე ბაზაზე მიმყავს კვლევების ასაღებად. გასაგებია, როგორ მიდის მუტაცია მის სხეულში? მუტაცია, რა მუტაცია ტო? ხო და ზუსტად მაგის გასაგებად აქ არ მაქვს შესაბამისი ტექნიკა წამოღებული და პლუს მაგნიტური ველი არის გარშემო ჩართული და ვერ მომყავს მანქანა აქვე. გასაგებია, აიყვანეთ. კაი, სიჯი, წამოდი ბიჭო, სამშვიდობოზე ხარ და როგორ არ გჯერა ჩემი სიჯი? თქვენი პეპო გავათხოვე, მომცილდით, თავი გამანებეთ. ბიჭო, გაჩერდი ერთი წამი, ნუ ყვირი ხარ, სამშვიდობოზე გამყავხარ ამ წამს, ჩუმად იყავი. მიყურე. მოგიკითხო ბებიას ეხა. ბიჭო, გაჩერდი, სიჯი, გაჩერდი ორი წამი, გაჩერ, ბიჭო, არ ჩამიშალოს ეხლა ამან სპეცოპერაცია, ტო FBI-ის აგენტებიც აგერ არიან. ყურადღება, იმედი მაქვს არ გვაქცევენ. გავედით. სტოპ! გაჩერდი, სად მიდიხარ? ბიჭო, კვლევებზე მიმყავს ეს კაცი, შენ რა გინდა ვაფშე დაცვა ხარ აქ ჩვეულებრივი? გაჩერდი ერთი წამი, გაჩერდი. სად კვლევებზე მიყავს? ეს რატომ მიყავს კვლევებზე? რას კვლევებზე რატომ მიყავს? რატომ მიყავს, რატომ? მუტაციას როგორ განიცდის მისი სხეული, ეგ მაინტერესებს. გასაგებია, წადი. აა, გამომცადა, ამა კიდე კაი იმ კაცმა წეღან მითხრა ის მუტაცია თუ რაღაც ახსენა და მაგან გვიშველა. აა, სად მიყავათ მიშველეთ? ბიჭო, მოკეტე ორი წამი, მოკეტე, გაჩერდი ერთი წამი, სიჯი რა გჭირს ტო? წადი შენი, წადი მოგიკითხავ ბებიას იმენა. აუ, ეხა მოგიკითხავ მართლა შენ ბებიას. წავედით, ძალიან წყნარად, მშვიდად, აუღელვებლად და ხო არ ღადაობ იმენა. ბიჭო, მე ღადაობ სიჯი, ბიჭო, ფრანკლინი ვარ ტო? ფრანკლინი არა ის და ბაში ჯორტო აქედან. აუ, ეხა გაგიხევ მაგ თავს და ისწავლი მერე ჭკუას. მოგიკითხავ ბებიას, სად მიმართრევთ? ახ, ჩემი პარალიზებული ვარ, თანა ისე წამლებს მიკეთებენ. რა უბედურებაა ეს? ცოტაც ბიჭო მოითმინე და გავალთ ეგრევე სამშვიდობოზე. შემეშვი. და სანამ ზევით ავალ, შეგახსენებთ, რომ ვიდეოს წარმოდგენია ლორენცი, რომელიც არის გერმანული სნექების ბრენდი და 130 წელზე მეტი აწარმოებს ერთ-ერთ ყველაზე ხარისხიან სნექებს. ჩიფსებს, მიწის თხილის მიქსებს. ზაფხული დადგა და CS:GO ფასზე, რა თქმა უნდა, გავლდება ძალიან მაგარი ფასდაკლება თითქმის ყველა ქეისზე, ამიტომ ვისაც case opening-ი გიყვართ და გინდათ ქაუნთერის საუკეთესო სკინები, შედით ამ საიტზე, გახსენით ქეისები და მიიღეთ ყველაზე მაგარი სკინები ყველაზე მაგარ ფასად. რომელიც ამ წამს გახსნილი მაქვს მეც და აქვე მიდევს და თან ვიდეოს გადაღებისას პარალელურად ვჭამ, იმიტომ რომ პროტეინით სავსეა, 100 გრამი შეიცავს 500 კალორიას და წარმოიდგინეთ, ეს არის 175 გრამიანი, ანუ გავსუქდები ეგრევე კუნთები დამედება. მოკლედ ჩიფსები, სიჯი ჩიფსები, ყველაფერი რა და ეს კოდი დაასკანერეთ მაღაზიაში, სანამ პროდუქტს იყიდით, გაატარებინეთ მოლარეს და 30% დააკლდება. შემეშვი! აუ, წამოდი სიჯი, ერთი წამი ავიდეთ აქედან. Big G სადა ხარ ეხლა ტო? ვახ, მზე რა კაია. ერთი თვეა მზე არ მინახავს. Big G ეს ვინ არის? ეს Big G ეხლა იმედი მაქვს და გეხვეწები რა. სად მიმართრევთ ბიჭო, არ დამხრიტო. ბიჭო, მოკეტე ერთი წამი რა. სიჯი, ისა, მოიყვანე პაციენტი? კი, მოვიყვანე პაციენტი. ჩემთან ერთად იყავი ხო შენ წეღან ფორმებში ვეღარ გხსოვთ. კი, შენთან ერთად ვიყავი. აი ეს ძმაკაცი ვიმასქედი რა ქვია, ნახე აგერ და მანქანას გვათხოვებს დასაყვანად. დიახ, მითხრა რომ სპეციალური საიდუმლო ოპერაციით ხართ მოსულები აქ ამ პაციენტის დასაყვანად ლაბორატორიაში, ამიტომ რა თქმა უნდა ჩემ მანქანას დაგითვავთ. სამშობლოს უნდა ვიმსახუროთ ჩვენ. კი, ბიგ ჯი საღოლ. დავჯდეთ. სად მიმართრევთ? წინააღმდეგობა თუ გაგიწიათ,. დამხმარე რასაც გამოუშვებ. არა, ძმაო, რა წინააღმდეგობა, მადლობა, ესე იგი მანქანას გაგვიჩიშთა Big G-მ. ეგ არის ბიჭო, გავჯიდე, სიჯი, სად მიმართობთ ბიჭო? წარმატებები ჩვენი სამშობლო უპირველეს ყოვლისა. კი, ძმაო, რა თქმა უნდა, ჩვენი სამშობლო უპირველეს ყოვლისა, დავაი გავედით ბიჭო რა, პიცოტი გაჩითა ამან. ვახ! სიჯი ბიჭო, ჩვენ ვართ ფრანკლინ და Big G, თო? რას ლაპარაკობ? ხო, ჩვენ ვართ. მე ხა ბიჭებო, როგორ შემოხვედით ჩემი? ვერ გიცანით ეხლა პროსტა გონზე მოვედი, შოკში ვიყავ. თქვენ გენაცვალეთ როგორ მომენატრეთ ბიჭო, რანაირად მოხვედით? შენ არ იცი, ჯერ რეები გავიარეთ, თო? კაი, წავედით ეხლა აქედან ფრთხილად გავიდეთ ერთი წამი, ისე რომ არავინ არ შეგვამჩნიოს. ეს ბადრაგი მაგრად დავკერე იმენა. მეთქი ძმა, სერიოზულ მისიაზე ვართ ბიჭები, ჩამოსულები აქ პროსტა მაგნიტო ველი არის შექმნილი რაღაცა და გარედან მანქანა ვერ შემოგვყავს და აქედან გვინდა რომ გავიყვანოთ შენი მანქანა გვათხოვე და მერე უფროსობა დაგაჯილდოვებს და მოგცა ბიჭო. რა კაცია, თან BMW გვათხოვა, ნა კაი, E39-ია, ოპა, ქსენონები აქ. დღევანდელ ვიდეოში ისეთი რაღაც მოხდა, აუცილებლად 10,000 ლაიქზეა ეს ასაყვანი. კაი, ბოლოს შემოწმება დაგვრჩა აქ ბიჭებო და მოვემზადეთ და მერე უკვე ყველაფერს აღვნიშნავ. თუ მჯეროდეს. სტოპ, სტოპ, სტოპ. საბუთები. გავამართვით ბატონო. აჰა, გასაგებია. უკან მინგიზით. პაციენტი უნდა წავიყვანოთ ლაბორატორიაში. რა ლაბორატორიაში? ლაბორატორიაში უნდა წავიყვანოთ რა, გამოგვიშვეს იქედან. გასაგებია, მაგრამ მე არ გიშვებთ. რას ქვია ლაბორატორიაში უნდა წავიყვანოთ? ესე არ შეიძლება პაციენტის გადაყვანა, მით უმეტეს ჩვეულებრივი მანქანით, არც ბურკელები, არც არაფერი. რა ხდება გამაგებინეთ, გადმომზადეთ მანქანით. არაფერი ძმაო. საიდუმლო ოპერაციას ეხლა ხელს უშლი. საიდუმლო ოპერაციაზე M5 39 ვინ დადეს ბიჭო? აჰა, ჩვენ დავდივართ, მოდი აქა. ვახ, ბიჭო, რა ქენი ესროლა ჩემი? მოვღიეთ, ოპა, მომეცდი იარაღი. აი, კაი, სიჯი, დაიცადე ერთი წამი. ამათ როგორ გავექცე ეხლა აქედან, ფრთხილად, ოპა, აქ ვერ გავდივარ, არა, ჩაგვიკეტეს გზა. უკან, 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 უკან. კაი, კაი, როგორღაც უნდა გავძვრი აქ თორე რა უკან, ძმა, უკან იქ ტანკები ყავთ ტიპებს ბაზაზე და ვაფშე გაგვაძრობენ სახეს და ეგ არის, ბზო, გავედი. მომეცით იარაღი, მოდი თქვენი. მე მოვიკითხე, აი ეგ არის სიჯი დაბრუნდა. დავაი, გავედით აქედან ზანოსით. ვახ, თან რა BMW ბიჭო, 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 რას დრიფტაობს? ფრთხილად, ფრთხილად, მაგარი BMW-შნიკი იყო, როგორც ჩანს ის ტიპი. როგორ ჩანს კი მაგარი BMW-შნიკი იყო, იმიტომ რომ მაგარი BMW ყოლია და დავაი, გავექცეთ ეხლა აქედან პოლიციასთან, ნამდვილად დღეს აღსაღნიშნავი ვიდეო გვაქვს რა. ოპა. ვახ, ჩემი. რა დრიფტები აგიწყდა, მოხიე, მოხიე, მოხიე. აუ ბიჭო, არა და რა მშვიდად გამოვიყვანეთ სიჯი იქედან და იმედი მაქვს ეხლა აქ არ დავიღუპებით. დროზე წავედით აქედან. რა ეს დრიფტერი BMW რატო გაიჩიტა კიდე რამე ნორმალური გაჩიტულიყო თო? არა, ეხლა 5.39 მევასება, მაგრამ ხო ხვდებით არა რა ამ საქმისთვის ეხლა ცოტა სხვა მანქანა გვინდოდა უფრო მოჭიდება რო ქონოდა და ეს იქნება ერთი 1000 2000 ხენზე. არა, 2000 არა, მაგრამ ბიჭო, არა ძალიან ჩქარია თო. ფრთხილად, ფრთხილად ძმა, ფრთხილად გამატარე, გამატარე. ამოვედით აქეთ. ესე, დღევანდელი ვიდეოდან ეს დრიფტის მომენტები დავკლიპოთ აუცილებლად, იმიტომ რომ რამოდენიმე კაი მომენტი იქნება დიდი ალბათობით, იმიტომ რომ მაგრად ადის ეს მანქანა და დავდოთ TikTok-ზე და მომნიშნეთ. გამატარეთ ძმა, გამატარეთ, გამატარეთ ბიჭო, გამატარეთ. აუ თქვენ გეხუთუნეთ იმენა, დავაი წავედით. წავიდა, წავიდა, აქ ერთი ზანოსი წავიდა, ბიჭო, ბიჭო, რა მაგარი მანქანაა, ტო. სააღოლ იმენა, Big G-ს გულები უნდა გავუსპამოთ, CG-საც რა თქმა უნდა და დაბრუნება უნდა მივულოცოთ. ვახ, ვახ. აქ ფრთხილად ბიჭებო. ოპ. ოპა. წავიდა. ხო არ ღადაობ. კაროჩე რა. არ გაცლიან მაინც ბოლომდე გაიდრიფტოს მოვიცილოთ ეს პოლიცია და ამ BMW-ით მერე ცოტა ხანი უნდა ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. რას დადის? გამანები ძმა თავი, გამანები, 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 აქ უნდა უხვიო ზევით. წამოვედით ესე. მე ბემბოს მოვიკითხავ, მოდით აქ, უექმობა ის ნაბავა, დავბრუნდით. წავიდა, ოპა, არა, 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 ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად და ესე. ოპა. ვახ, ჩემი. ბიჭო, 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 რას ხო არ ღადაობ? რას დრიფტაობს ძმა მანქანა ეს? აი, თავი იმენა ტოკიო დრიფტში მგონია და ხო არ ხარ? აუ, რა დრიფტი გამიფუჭა! რა გედრიფტება ძმა, წადი, წადი, წადი დროზე. არაფერი ძმა, რამე დრიფტება, შენს გამოსვლას ავღნიშნავ. მიდი. ნახე, ნახე, ამას სად გააჩერა, მაგრამ კაროჩე რა. ვახ, ვინ აფეთქდა? უკაცრავად ძმა, უკაცრავად, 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 ესე შემოვიდეთ. აქედან ესე. კაი ხარ. შენც კაი ხარ. ოპა! მოხიე! წავიდა, მიდი, დროზე. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოში CG დავიბრუნეთ, ბიჭო, რა მაგარია, ტო, დავაი, ჩავედით ეხლა დაბლა. გამატარე ძმა, გამატარე რა. არა მოტრიალდეთ! არა ძმა, არა, გავსწორდი, გადავრჩით. წავედით. მიდი ძმა, რა, მიდი რა, ოთხვარსკვლავიანი პოლიცია ვაფშე რატო აგვეკიდა, მაგრამ ჯარის ბაზიდან ეხლა ერთ-ერთი საიდუმლო ბაზიდან მოვიპარეთ ტიპი და აგვეკიდებოდა, აბა რა იქნებოდა რა. ჩავედით, რაც შეიძლება მალე. გამატარე ძმა. არა, ეს ბევე ჩემთვის უნდა დავიტოვო და დაწერეთ კომენტარებში როგორ მოგწონთ ეს მაქანა. წავიდა. გამატარე, ბიჭო, გამატარე, სად შემეკვეხა, ტო? ვახ. უკაცრავად ძმო, მაგრად გადავრჩით ეხლა. ვახ, პოლიცია გვცილდება, მაგრამ არა, ბიჭო, მაინც მეკიდება ისევ, კაი რა დაგვინახეს ეხლა აქეთ. არხისკენ უნდა წავიდეთ ეხლა პირდაპირ. წავიდა, გამატარე ძმა. აუ, ჩემი რას სრიალებს, ტო? ეს მგონი Black Mamba-ის ახალი მანქანა იქნება. მატყობ მე რომ ეს მანქანა Black Mamba-ის ახალი მანქანა იქნება რა. წავიდა, გამატარეთ. შენც გამატარე ძმა. თქვენც. სიჯი მოითმინე ცოტას და მაგრად ჩაგეხუტებით. დავაი, წავედით არხში. ეგ არის. ესე ეგ არის ბიჭებო, ეხლა შინით დავიმალებით. და მე ყველამ კარგად. კაია, უკან ვერავინ ვერ გამოვყვა. სიჯი, როგორ ახარ ბიჭო? არ მკითხო, აუ რა კაია ბიჭო, გამოსვლა ჩემის. აღო ბიჭო, სად ჩამოხვიდით, თო ამას თუ გააკეთებდით არ მეგონა რა. Black Mamba ბიჭო თავისიანს არასდროს არ ტოვებს და ვიდეოს გაგრძელება იქნება მომდევნო ვიდეოში, ეხლა უნდა დავისვენო ცოტა ხანი. დაალაიქე და გამოვიწერეთ, რაც მთავარია, დღეს სიჯი გამოვიყვანეთ ძალიან მაგრად.